თქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. ხმაური იყო დღეს კინომსახიობთა თეატრში რეჟისორები და მსახიობები ძველი კინოსტუდიის შენობის შესაძლო გაყიდვას აპროტესტებენ. ამის შესახებ მათ ქართული კინოს განვითარების ფონდის გამგეობის ერთ-ერთმა წევრმა ქეთი დოლიძემ აცნობა. გავრცელებული ცნობით რეჟისორებს სანაცვლოდ დიღომში მდებარე კინოსტუდიის შენობას და 2 მილიონს თავაზობენ. რეჟისორები დღეს იმ შენობის გასხვისებას აპროტესტებდნენ, სადაც ახლა ქართული კინოს განვითარების ფონდი და კინომსახიობთა თეატრია. ქეთი დოლიძის განცხადებით, რეჟისორებს სანაცვლოდ დიღომში მდებარე კინოსტუდიის შენობას თავაზობენ. მე როდესაც ვთქვი უარი, მეუბნებოდნენ, რომ სასწრაფოდ უნდა მოაწეროთ ხელი, იმიტომ რომ თუ არ მოაწერთ ხელს, შეგვცვლით და მაინც ვიღაცას მოვაწერინებთ ხელს. სახელმწიფომ ძალიან თანმიმდევრულად გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ქართული კინო გამქრალიყო საერთოდ, რომ ქართული კინო არ არსებობდა საერთოდ. ამიტომ გააკეთა პირველი რა, რომ მან მოაშორა აქციონერები თავის ფლობელობას. თავაძის განმარტებით ხელისუფლებამ კინოსტუდიის შენობის გაყიდვის პროცესი წლების წინ დაიწყო. მიზანი არ ხმაურდებოდა, თუმცა მისი თქმით ყველაფერი ხდებოდა, რომ ქართულ კინოს მომავალი არ ქონოდა. თავაძე ამბობს, რომ ხელისუფლება ჯერ მოტყუებით დაეპატრონა სააქციო საზოგადოება ქართული ფილმის თანამშრომელთა აქციებს, ახლა კი კინოსტუდიის შენობის ხელში ჩაგდება ასურს. ესე დაგეგმილად მოდის ეს დღევანდელ დღემდე და მოაღწია ახამდე. აი ამ ტერიტორიამდე, რომლის ხელისუფლება ქართველი კინემატოგრაფისტები გამოვთქვამთ აღშფოთებას იმის გამო, რომ ეს ძველი კინოსტუდიის, ანუ ჩვენი ისტორიული მეხსიერების, ჩვენი კულტურის ძეგლი შეიძლება გაიყიდოს. კრების მონაწილეები აცხადებენ, რომ დიღომში მდებარე გაპარტახებულ შენობაში არ გადავლენ. დღეს მათ წერილით მიმართეს კულტურისა და ეკონომიკის სამინისტროებს, რომელშიც დაუშვებლად მიიჩნევენ კინოსტუდიის ისტორიული შენობის გაყიდვასა და მისი გასხვისების პროცესის შეჩერებას ითხოვენ.